პიკის საათებში თბილისში ტრანსპორტით და განსაკუთრებით საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობა ძნელია. ხანდახან შეუძლებელიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს 2016 წლის მონაცემებით საქართველოში 1,200,000-მდე ავტომობილია რეგისტრირებული. ამ ავტომობილების 45% 20 წელზე ძველია, რაც ნიშნავს, რომ გამონაბოლქვი ქვი გარემოსთვის უფრო და უფრო საზიანო ხდება. ავტომობილების რაოდენობა კი ყოველ წელს 8-10%-ით იზრდება. მათი მესამედი თბილისში მოძრაობს. 60 წლების შემდეგ არ გაკეთებული არავითარი სატრანსპორტო სტრატეგია თბილისში და დამოკიდებულია ფაქტიურად იმაზე, თუ როგორი მერი ეყოლება ქალაქს, რა მოუნდება ქალაქის მერს თუ პრეზიდენტს, აი ამაზეა დამოკიდებული როგორი საქალაქო ტრანსპორტი იქნება თბილისში სამწუხაროდ. ეს ბექანი ნიგორია, საინიციატივო ჯგუფ თბილისის ტრამვაის წევრი. ეს ჯგუფი ამტკიცებს, რომ ორივე პრობლემას, საცობებსაც და დაბინძურებულ ჰაერსაც ტრამვაი მოაგვარებს. ამ ჯგუფმა ტრამვაის აღდგენის გეგმა და ხედვა პირველად 2010 წელს გააცნო ჯერ თბილისის საკრებულო, შემდეგ თბილისის მერიას. მაშინ პროცესი თითქოს დაიძრა კიდეც. მერიამ ტრამვაის ქომაგების არგუმენტები გაიზიარა. ქალაქში დავნერგოთ და შემოვიტანოთ ტრამვაის სისტემა. თბილისში კი 2 წელიწადში თანამედროვე ტრამვაი გამოჩდება. ამ ქუჩაზე მალე პირველ მარშრუტს თანამედროვე ტრამვაი შეასრულებს. თბილისში ტრამვაი ისევლის. თბილისში ტრამვაი დავით ნარმანიას საარჩევნო ციკლის განმავლობაში ვერ გაივლის. 34 მილიონი ევრო ჯდება ამ პროექტის განხორციელება. ოფიციალური მონაცემებით თბილისში 419,193 ავტომობილია რეგისტრირებული. ანუ დედაქალაქის ყოველ სამცხოვრებზე დაახლოებით 1 მანქანა მოდის. თბილისის 550 ავტობუსს და მეტროს ყოველდღიურად 800,000-ზე მეტი მგზავრი გადაჰყავს. მერია საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებას ახალი ავტობუსების დამატებით გეგმავს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგება და არეალების მოწესრიგება ჩვენთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ და აუცილებლად განვახორციელებთ. მერიის გეგმით 2020 წლამდე თბილისში 900 ავტობუსი ივლის. მეტროს დაემატება 12 მატარებელი. მოეწყობა ავტობუსის ხაზები, ეგრეთ წოდებული ბასლაინები. უკვე დამუშავებულია 11 სატრანზიტო დერეფანი, სადაც 18 მეტრიანი ავტობუსები ივლის. ის შემდეგაც, როგორც მერიაში ამბობენ, ავტობუსებს საცობში დგომა აღარ მოუწევთ. და ავტობუსის შემთხვევაში ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ რაც უფრო ზრდით სიჩქარეს, უფრო ფართე ზოლს უთმობთ მას. ანუ მეტ ფართს ართმევს ქალაქის ქუჩას ესეთი ბასლაინები. ხოლო ტრამვაისთვის თუ მოაწყობ განცალკევებულ სამოძრაო ზოლს, მისი სიჩქარე იქნება უფრო სწრაფი და გარდა ამისა, მოძრავ შემადგენლობის სიგრძე შეიძლება იყოს 60 მეტრამდე. როცა ავტობუსის მაქსიმალური სიგრძე არის 18 მეტრი, იმიტომ რომ მოსახვევებში უბრალოდ ფიზიკურად ის ვეღარ გაივლის. რატომ შეიძლება იყოს უკეთესი გადაწყვეტილება ტრამვაისთვის განცალკევებული ხაზის მოწყობა? ტრანსპორტის სფეროს სპეციალისტები ამას ხსნიან ფართის გამოყენების ეფექტურობის კოეფიციენტით. ვარლივად რომ თქვათ, ერთი და იმავე ფართის გამოყენება ტრამვაის უფრო ეფექტიანად შეუძლია ვიდრე მანქანას ან ავტობუსს. ტრამვაის 15 მეტრიანი ვაგონის ადგილას 3 სტანდარტული ავტომობილი ეტევა. ერთ მანქანაში მხოლოდ 5 მგზავრი ეტევა. ტრამვაის ვაგონში კი 35 სავარძელია. რაც იმას ნიშნავს, რომ მაშინაც კი თუ ტრამვაიში ფეხზე არავინ დგას, მას შეუძლია იმაზე თითქმის 2-ჯერ მეტი მგზავრი გადაიყვანოს, ვიდრე 3 მანქანა. თუმცა რეალურად თბილისში პიკის საათებში მანქანების 80%-ში ის მხოლოდ 1 ადამიანი. 10%-ში 2 და კიდევ 10%-ში 2-ზე მეტი. ტრამვაიში ფეხზე დგომა შეუძლია იმდესავე ადამიანს, რამდენიც ის კამებზე, ანუ 70 ადამიანს. ამ სტატისტიკის თანახმად, ტრამვაის ერთ ვაგონს შეუძლია 17-ჯერ იმაზე მეტი ადამიანის გადაყვანა, ვიდრე 3 მანქანას. პირველმა ტრამვაიმ ცხენებს შებმულმა კონკამ თბილისში მაშინდელი მიხეილის დახლანდელი აღმაშენებლის გამზირზე 1881 წელს გაიარა. ასე დაუკავშირდა თბილისის რკინიგზის სადგური თავისუფლების მოედანს, ვორონცოვის და მშრალი ხიდის გავლით. კონკაში 20 ადამიანი ეტეოდა. 1904 წელს ტრამვაის პირველი ელექტროხაზი გაიყვანეს. რამდენიმე წელში კი ამ ტრანსპორტმა ვიწრო ლიანდაგებიდან ფართო ლიანდაგებზე გადაინაცვლა. ტრამვაი გარეუბნებში შევიდა.
ტრამვაის განვითარება მეოცე საუკუნის 50-იან წლებამდე გაგრძელდა. მე კი ნელ-ნელა ხაზების გაუქმება დაიწყო. გაჩნდა ალტერნატივა: მეტრო, ავტობუსები, მანქანები. ბოლო ტრამვაი თბილისში 2006 წლის დეკემბერში გაიარა. მერე ლიანდაგები აყარეს და ვაგონები ჯარჯში ჩააბარეს. თბილისის ტრამვაის მეორე დეპოდან ახლა ეს ნანგრევებია დარჩენილი. ტრამვაის ვატმანები ცხოვრობდნენ, ვისაც ახლა შორს ქონდა ბინა, საერთოდ არ ქონდა მან და ეს 200 ვაგონზე გათვლილი იყო მოკლედ 86-ში გახსნეს. Ну, სხვა რა, დანარჩი ყველაფერი ვთქვი. ბოლო 15 ვაგონი რაც აქ იყო დაჭერეს ჯართათ იმ პერიოდში. 2007 წელს ერთი წელი ეწყო ეს ვაგონები ხელშეუხებელი, მაგრამ დაჭერეს. შეიძლებოდა იმათი გარემონტება, რა თქმა უნდა, რესურსი კიდევ ჰქონდათ, უბრალოდ რემონტი ჭირდებოდა. როგორც ახლა მეტროს ვაგონებს არემონტებდნენ, ზუსტად იგივე შეიძლებოდა. თბილისის ტრამვაის აღდგენის პროექტზე მუშაობა 2011 წელს დაიწყო. მაშინაც ფრანგული კომპანია სისტრა დაიქირავეს. დაიდო გეგმა, პროექტი. ორ წელში თითქოს თბილისის ქუჩებში ტრამვაის ისევ უნდა ევლო. თუმცა 2012 წელს პროექტი შეჩერდა. 134 მილიონი ევრო ჯდება ამ პროექტის განხორციელება. არის ცალკეული დეტალები, რომელზეც ჩვენ კითხვის ნიშნები გვაქვს და შემდგომ როცა განხილვები იქნება, რა თქმა უნდა, ამ საკითხს ამოვწურავთ. მერია მარჩევანი მაშინაც და დღესაც ისევ ავტობუსებზე შეაჩერა. ჯერ ცნობილი არ არის, რა დაუჯდება მერიას ავტობუსების რიცხვის 900-მდე გაზრდა. თუმცა მერიაში ამბობენ, რომ გაცილებით იაფი, ვიდრე ტრამვაის აღდგენა. ავტობუსი საუკეთესო მოვლის პირობებში ძლებს 15-18 წელი. ხოლო ტრამვის შემთხვევაში არის 30 წელი. მას შეიძლება ჩაუტარდეს კაპიტალური შეკეთება, კაპიტალური შეკეთების შემდეგ კიდევ დაემატება 15 წელი. და ეს კაპიტალური შეკეთება ჯდება დაახლოებით სადღაც 20% ახალი ვაგონის ფასისა. ტრამვაის უარი მეოცე საუკუნის 20-30-იანი წლებიდან ევროპამ და ამერიკამაც თქვა. თუმცა მათ მალევე აღიარეს შეცდომა. რადგან საცობების პრობლემას ახალი ესტაკადები ვერ მოერია. ტრამვაი პირველმა კანადამ დაიბრუნა, შემდეგ კი უკვე ევროპამაც. თბილისი ამჯერად იმყოფება ზუსტად 40-იანი წლების ამერიკის მდგომარეობაში, უფრო სწორედ 30-იანი კიდევ იქით, როცა ტრამვაის იქ აუქმებდნენ და აკეთებდნენ მანქანებისთვის ესტაკადებს და ამაში ყრიდნენ უამრავ თანხებს. შეგიძლია ამ ესტაკადის ნაცვლად, ავტომობილების ნაცვლად ეს დაახარჯო ტრამვაზე გააკეთო 1 კილომეტრი ლიანდაგი, ხომ თუნდაც. ტრამვაის პლუსებს შორის არც მისი ეკოლოგიურობა უნდა დავივიწყოთ. ოფიციალური ინფორმაციით, დედაქალაქის ჰაერის მთავარი დამბიძურებელი მისი გაუმართავი და ძველი ტრანსპორტი. ტრამვაის გამონაბოლქვი ქვია არ აქვს, მაგრამ თბილისის მერია ტრამვაის გაცოცხლების უპირატესობებს ჯერჯერობით ვერ ხედავს. ეს კი არის თბილისის ტრამვაის ბოლო ვაგონი, რომელიც თავის დროზე ჯარჯში ჩაბარებას გადაურჩა. ის ახლა უფუნქციოდ გდია ავჭალის სასაფლაოსთან.